Mart Oxelakhan da zmulitsol kmarim, janmrtelobis mzime mdgomareobit, chiburdan zebi da mouqidebad arsebobas ver axerxeben, isini vert sotsialuri statusit sargebloben. Siduqjereshi mqopebi khelvochauris merias personaluri asistentis aqvanas tkhoven. Teo Putkaradze ki ambobt. Amas kulis operatsiya gaketebuli. 83 წლის კაცი მის მძიმე ყოველდღიურობაზე ცრემლების გარეშე ვერ საუბრობს. ზედა განთიადში მცხოვრები მარტოხელა მოხუცი ცოლქმარი ყვება, რომ სიდუხჭირის გამო მათი ყოფა ყოველდღიურად გაუსაძლისი ხდება. ძალიან გაჭირვებული ვარ, მე ხალხს ვეხმარებოდი ბაბო ისეთი ის ვარ, რომ რა ცხოვრება მქონდა, ჩვენ არ იცი. Ყველა სუჭირდა და გაჭირვებულიყო და მე ვეხმარებოდი მათ. Ახლა მე ყველა კარგად ცხოვრობს და მე დევჩაგრე და ასე დამჩაგრა ჩემმა ჯანმრთელობამ. ხანდაზმული წყვილის ჯანმრთელობის მდგომარეობაც მძიმეა. ქალს გულის ოპერაცია გაუკეთეს, კაცს კი რამდენიმე ქირურგიული ჩარევა დასჭირდა. დამოუკიდებლად ვერც ერთი გადაადგილდება, თითქმის საწოლს მიჯაჭულები ვერაფერს აკეთებენ. ჩამოვარდი ხიდან, ჩამოვარდნილი ვარ და ეს ფეხზე ვიტკინე ფეხი და მამა ჩემს რომ მქონდა ისე განგრინა და მემართა მეც. Biçit momikta 36 წლის. ინერვიულე და ჩავარდი. Გული იმით მაქ დაკავებული რაქვია. ნაფლეთებია გულის. გადაადგილებაც არ შემიძლია, მოულაც არ შემიძლია, საჭმელი გავაკეთო არ შემიძლია. Სახლიც დეგვენგრა. კუხილი ჩამოვარდა. ის ქვედა იმხარე წევდა თლათ. Წევდა და კიდე დახმარება მოგცენ, მაგრამ იმით რას აშენებდი. ჩიბურდანიძეების ერთადერთი შემოსავალი ასაკობრივი პენსიაა. თანხა საკვებისთვისაც ძლივს ყოფნით. ყვებიან, რომ მედიკამენტები, რომელიც ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში მიიღეს, ვადაგასული იყო. სოციალური დახმარებით მაღალი ქულების გამო ვერ სარგებლობენ. ჩემი პენსია მე არ მყოფნით. Ეს 7000 ლარი მაქვს დახარჯული ჩემს მაშინ მკურნალობაში, ჩემი და ჩემი მეუღლის შემოსავალი პენსია არის. მეტი არაფერი არა, მანდარინს ვერ სარგებლობ, შეუძლებელი ვართ, გეგე არ შეგვიძლია მუშაობა, არ შეგვიძლია სიარული, ხო და ვითხოვ, რომ დამაკმაყოფილონ რამენაირად. Şarşan 5 tona mandarini şarşasın 5 tona mandarini ერთი ცალი არ მომიკრეფია. Გაჩეჩებული ადირში მუკრეფლობის გამო. Და ვერ გრიფავ, მე არ შემიძლია, ცოლს არ შეუძლია. Პენსიის მე ვერ დავიქირავებ. ვერ ვიქირავებ ინვესტორს. Ჭამაში არ მყოფნის და ისე ხალხი ვარ გაჭირვებულად. ასე ვარ კატამაზიაში. ვითხოვ, რომ მომხედონ ახმარებამ, მომცენ, დამიმატონ. მიუხედავად ბევრი პრობლემისა, მოხუცების ერთადერთი მოთხოვნა ექთნით უზრუნველყოფაა, რადგან დამხმარე პერსონალის აყვანას საკუთარი სახსრებით ვერ ახერხებენ. ადრესატი ხელვაჩაურის მერია. ექიმი არ მოდის, ოჯახის ექიმი არის. არ მოდიან, არ მიყურებენ, ჩემფერებიგან ის აინტერესებენ, არ აინტერესებენ. ისეთი ცხოვრება წევი და რომ ვინმე აღარ ვაინტერესებ, განცხადება გავაგზავნე თბილისში. და იუსტიციის სამინისტროდან მომივიდა ცნობა, რომ მოვიდა ხელვაჩაურში, ვარშალომიზე იყო გამგებელი. Maşin imaz am sak çem sakmaz. Bu da daha vale var şalomides Tbilisma daha valaro komisyaze geiqvanet. Xoda bomleli tavul işinet.
Şedrebs tuara xelva çaurus meriya büyüce çitan xebis katvalisine basan rasahis dakhmari bas gauze sutqeba mart oxela xandas multsolkmars. Meriya şigüt xesrom ocaxis mimartuiz sapudzualze ertceradi pinasuri dakhmari bisada medikament ebis vaucheris gatsema şesac lebeli. Rad çeyxeba ektinit uzrunlal qopas. Utqebaşi sitqui radgan martesrom es şeuz lebeli aradgan. Mokmedik anumde blobit personaluri asistentis programa. 18 წლამდე შუშუმო პირებზეა გათვლილი.